არის ტერორიზმი და არავითარი კავშირი არ აქვს ისლამთან. გორის რაიონში მცხოვრები მუსლიმები, ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს ქართველი მებრძოლების მიერ გუშინ გავრცელებულ ვიდეოგზავნის ეხმაურებიან. 12 წუთიან ვიდეო მიმართვაში 4 პირიდან 2 ქართველ ხალხს, მათ შორის მუსლიმებს, ისლამის დაცვასა და მიღებისაკენ მოუწოდებს და ისლამის საწინააღმდეგო ქმედებების გამო თავის მოკვეთით ემუქრება. თემით ჩვენი ჟურნალისტი ნიკა გაბლიშვილი დაინტერესდა ისი მუსლიმ ოჯახებს ესტუმრა, რომლებიც ათეულობით წელია ქართველებთან ერთად ცხოვრობენ. ნიკა, საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა, გიორგი. ვიდეო მიმართვა, რომელიც საქართველოდან სირიაში ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს რიგებში წასულმა ქართველმა მუსლიმებმა გადაიღეს, შემაშფოთებელი აღმოჩნდა გორის რაიონში მცხოვრები მუსლიმებისთვის. დღეს მე და ჩემი ოპერატორი სოფელ თედოწმინდაში მუშაობდით, სადაც ადგილობრივების 60% სწორედ მუსლიმია. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ამას მუსულმანებიც გმობენ, ამას მთელი მსოფლიო გმობს. ეს არის პირდაპირ ტერორიზმი. არანაირი კავშირი არ აქვს არც მუსულმანებთან, არც ქრისტიანებთან. თეიმურაზ ახჩანოღლი ისლამური სახელმწიფოს მიერ გუშინ სოციალურ ქსელებში გავრცელებულ ვიდეო მიმართვას ეხმაურება. ახჩანოღლი მიმართვას გმობს და ამბობს, რომ ამან შეიძლება მუსლიმების და ქრისტიანების დაპირისპირება გამოიწვიოს. ის ამ ქმედებას ტერორიზმს უწოდებს და ამბობს, რომ აღნიშნულს ისლამთან არავითარი კავშირი არ აქვს. გეშინოდეთ ალლაჰის, ნუ გეშინიათ მაგ ბინძური კაფირი წინამძღოლების. აქ შეიძლება გამოიწვიოს უგუნური ადამიანები, ძალიან ბევრი არიან და შეიძლება ახალგაზრდები ისეთ ადგილზე ჩაითრიონ ჭაობში, აქედან გამოყვანა ძალიან ძნელი იქნება. არ აქვს მნიშვნელობა კიდევ ვიმეორებ, ის ქრისტიანია, მუსულმანია, უბრალოდ გადაიკიდებიან ერთმანეთს და ეს არ გვეკადრება არც ჩვენ, არც ქართველებს. თედოწმინდის კიდევ ერთი მცხოვრები ტელმან ახჩანოღლი შიშობს, რომ მსგავსი შინაარსის ვიდეო მიმართვის გავრცელებამ შესაძლოა რელიგიებს შორის დაპირისპირება და მესამე მსოფლიო ომის წამოწყების საშიშროება შექმნას, რასაც თავად გმობს და ხალხს სიმშვიდისკენ მოუწოდებს. იმის გავრცელებამ შეიძლება გამოიწვიოს აჟიოტაჟი მუსლიმების მხრივ სიწმინდისა და ხალხ შემოგვიდეგით. აბა ჩვენ მოვდივართ სიწმინდისა და ხალხ ჩამოვდივართ და ახლა ადგილი და ჩვენ სხვა შემოგვიდეგ. ეს არანაირად არ შეიძლება. დაპირისპირება ეს არის, რომ მესამე მსოფლიო ომის წამოწყება უკვე. ეგ საერთოდ არ შეიძლება. ეს გამარიცხულია. ის რა თქმა უნდა, ჯერ ერთი წლის მოვა ჩინეთში, საქართველოში დავამებჯე ხო არავლ დარეული ქვეყანაა. და ახლა კიდე მსოფლიო ხო განადგურების პირზეა მსოფლიო მაშინ. ეს საერთოდ არ შეიძლება. ისლამური სახელმწიფოს მიერ გავრცელებული ვიდეო მიმართვა თედოწმინდის მცხოვრებლების ნაწილმა დღეს ერთად ნახა. აკაურებმა ვიდეოში გაჟღერებული ყოველი სიტყვა დაგმეს. ისინი არ გამორიცხავენ, რომ ვიდეო მიმართვა ხალხის დასაშინებლად იყოს ჩაწერილი. ჩვენ ვართ აზერბაიჯანელები, საქართველოს აზერბაიჯანელები და ქართული ხალხი და აზერბაიჯანელი ხალხი არიან ძმები, დები, მეგობრები და ყველანაირი კონტაქტი გვაქვს სიკეთესკენ. ჩვენი დაბადებული ხომ არ არის ეს ხალხი? ღმერთს დაბადებულია და ეგ თავის ისა წესი და ადათი კანონი ეგ როდის მოკდება. მე ახლა ლიმონკები ჩავიგდო გულში და იმაში წავიდი, ავაფეთქო, ეს არანაირი კანონია და არანაირი ის არის ცუდი რამეს ნიშნავს. აი მე მაგალითად პირადად 40 წელზე მეტია რაცა ვცხოვრობ აქა და არასოდეს სიცუდე არ აქვს ერთმანეთში პირიქით. თულებთან კარგათა ვართ, შე რა ვიცი, მისულა მოსულა ერთათა ვართ, კარგათა ვართ. აი ქორწილში მივდივართ, მე ხეში მაგალითად და ყველაფერთან ერთათა ვართ. ჩვენა გარჩევა რა ფეშეში არა გვაქვს. კარგად, ძალიან კარგად ავარ, ძალიან მადლობელი ვართ და ცხოვრობთ კარგათა. 3 წლის მერე აქ გავიზარდე, 70 წლის ქალი ვარ. ჩვენ ერთად ისე ვცხოვრობთ, ძიძი ხარ უკან დაიწი არ გვითქვია ერთი მორესთვის. ჭირში, ხინში, ყველგან ერთად ავართ. კიდეც ლოცულობთ, კიდეც ყველაფერი ყველა თავის სარწმუნოებას მისდევს. არაფერი ეგეთი უთანხმოება ჩვენ შორის არ ყოფილა. მიმართვა ქართველ ხალხს. ამ სახელწოდების ვიდეო ინტერნეტში გუშინ გავრცელდა. ქართულ ენაზე ჩაწერილ 12 წუთიან ვიდეო მიმართვაში 4 პირიდან 2 ქართველ ხალხს, მათ შორის მუსლიმებს, ისლამის დაცვისა და მიღებისკენ მოუწოდებს და ისლამის საწინააღმდეგო ქმედებების გამო თავის მოკვეთით ემუქრება.
Mashase, Asetia, Tedots Mindeli, Muslime, Bispozitia, Gautzelebul, Video Masalaze, Racheheba, Tawad, Video Mimartuis Autoreps, Isini, Achareli, Muslime Biarian, Romlebits, Eco Migrante, Bistatusit, Guriashi, Ramodenimets, Listinchas, Achles.